Hacer სკოლების მოსწავლეებისთვის საგნობრივი ოლიმპიადა დასრულდა. Ოლიმპიადა ქართულ ენასა და ლიტერატურაში, მათემატიკაში, ბიოლოგიაში, ფიზიკაში, ინგლისურ ენასა და ქიმიაში ჩატარდა. Მასში მონაწილეობისთვის 14404 მოსწავლე დარეგისტრირდა. Აქედან პირველ ტურში 9000 მოსწავლე გამოცხადდა, საიდანაც საუკეთესო შედეგი 1521 მაჩვენა. Ოლიმპიადის დასკვნითი ტური ქართულ ენასა და ლიტერატურას დაეთმო. Აჭარის განათლების სამინისტროს ინფორმაციით პროგრამის ფარგლებში საგნების მიხედვით 18 საპრიზო ადგილი გამოვლინდება. Თითოეულ საგანში 3 საპრიზო ადგილზე შესაძლებელია რამდენიმე საუკეთესო გამოვლინდეს. Პირველ ადგილზე გასულ მოსწავლეებს კომპიუტერები გადაეცემათ. Აჭარის განათლების სამინისტრო აღნიშნულ ოლიმპიადას მესამე წელი ატარებს. ხშირად რომ ვიღებ ოლიმპიადებში მონაწილეობას, შარშან ვიყავი ამავე ოლიმპიადის პირველი ადგილის მფლობელის ქართულ ენასა და ლიტერატურაში და დღესაც ქართულ ენაში ვიღებ მონაწილეობას. Პირველი ტური საკმაოდ ადვილი იყო და ნახოთ მეორე ტურში როგორ შედეგებს მივიღებთ. მეორე ტური გადალახა მხოლოდ 1521-მა მოსწავლემ. მათი გამოვლენა მოხდა საუკეთესო შედეგების მქონე 15% ავიღეთ. ეს 15% შეადგენს უკვე 1521 მოსწავლეს. დღეს ტარდება მეორე ტური ქართულ ენასა და ლიტერატურაში, მონაწილეობს 514 მოსწავლე ყველაზე ბევრი სხვა საგნებთან შედარებით. ვიმედოვნებთ, რომ ეს ტური იქნება ძალიან კარგად და ხარისხიანად ჩატარებული. გამარჯვებულები გამოვლინდებიან. Პირველ საპრიზო ადგილზე გასულ სამ საპრიზო პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულებს გადაეცემათ კომპიუტერები.